მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ, და თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი. იქნებ ჯობს რომ შევცვალო ტარო რაიდერ ვეითი ოშოძენ ტაროთ, იმიტომ რომ დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ თუ როგორ გხედავთ სამყარო ეხლანდელ მდგომარეობაში, როგორ გეხმარებათ, რა გზით მიდიხართ, რა გზას გთავაზობთ სამყარო თქვენ და თქვენ რა გზით მიდიხართ, რას მოგიტანთ თქვენი არჩეული გზა, როგორ იქნებით თუ სამყაროს შეთავაზებული გზით ივლით, ხო გესმით? აი ასეთი შეკითხვები იქნება დასმული და მე ვფიქრობ, რომ ასეთ შეკითხვებზე ოშოძენ ტარო იდეალურად გასცემს პასუხებს. ისე რომ დაგიბრუნდებით ეხლავე. ოშოძენ ტარო ჩვენთვის ყველასთვის საყვარელი. ოშოძენ ტარო, რომელიც შესანიშნავად გასცემს პასუხებს აი ამ შეკითხვებზე. და დარწმუნებული ვარ, დიდ დახმარებას გაგიწევთ თქვენ. ესე იგი, ტარო გაიშლება სქემის მიხედვით 6 პოზიციად. პირველი შეკითხვა. პირველი შეკითხვა, როგორ გხედავთ სამყარო ეხლანდელ მდგომარეობაში? ეს პირველი. მეორე, როგორ გეხმარებათ სამყარო თქვენ ეხლანდელ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაშიც იმყოფებით? მესამე, რა გზით მიდიხართ? მეოთხე, რა გზას გთავაზობთ სამყარო? მეხუთე, რას მოგიტანთ თქვენი არჩეული გზა? და მეექვსე, როგორ იქნებით თუ სამყაროს შეთავაზებულ გზას გაუდგებით? ანუ რასაც გთავაზობთ, გესმით? აი თვითონ ისე დალაგდება ყველაფერი. სამყარო გიჩვენებთ თქვენ გზას. და აი ეს გზების გამოჩენა როგორ ხდება? რა თქმა უნდა, განსაცდელებით. განსაცდელი, რომელიც ირჩევს ჩვენთვის საუკეთესო ვარიანტებს. პირველი, როგორ გხედავთ სამყარო ეხლანდელ მდგომარეობაში? როგორ გხედავთ? თქვენი ინტენსიურობა ჩანს, თქვენი ენერგია ჩანს და იცით როგორი მდგომარეობა გაქვთ, რომ აი საკუთარი თავის გადარჩენისთვის რომ იბრძვით, რომ მე უნდა გადავრჩე, საკუთარ თავს ეუნებით და აწვევით რაღაცა საქმეს. მაგრამ რამდენად თქვენია ეს საქმე? მიდიხართ წინ პირდაპირ შურდულივით, ინტენსიურად, წერია კიდევაც ინტენსიურობა, ძალიან დიდი ენერგიაა ამ არგანში, ძალიან დიდი ენერგია. ანუ ეს იყო შეკითხვაზე პასუხი, როგორ ხედავთ სამყარო ეხლანდელ მდგომარეობაში? აი ასე, ძალიან მიზან დასახული, ძალიან მიზან მიმართული და არ ვიცი პირდაპირ შურისძიება თუ ანგარიშწორება თუ თქვენი დასახული მიზნისკენ, აი ესე პირდაპირ, ისე რომ არავის არ აქცევთ ყურადღებას პირდაპირ ესეთი სვლა, ნუ არ ვიცი. როგორ გეხმარებათ სამყარო აი ამ გზაზე? როგორ გეხმარებათ? მეორე, როგორ გეხმარებათ? ტოტალურობა ამოვიდა. მეხუთე, სამყარო თქვენ გირჩევთ რაღაცას, გირჩევთ იმას, რომ ზომიერება დაიჭიროთ. ზომიერება. აქ არ ჩანს ზომიერება, აქ ჩანს ძალიან დიდი ენერგიები, ძალიან დიდი სურვილი, რომ ისე გინდათ იყოთ, როგორც თქვენ გინდათ. ეს არის ხუთიანი, ეს არის გარდამავალი ციფრი, არც იქით, არც აქეთ, და რომელიც საჭიროებს, ასე ვთქვათ, გადაწყვეტას სიმშვიდისკენ. სიტუაცია, რომელიც ითხოვს სიმშვიდეს, რომელიც ითხოვს დაწყნარებას. ეს დაწყნარება, ეს სიმშვიდე, მხოლოდ მოვა განსაცდელით ან რაღაცა დასას, რაღაცა უნდა დასრულდეს, ან რაღაცა უნდა გაირკვეს. დრო არის ყველაფრის მკურნალი, დრო არის ყველაზე ნიჭიერი რეჟისორი, ასე ვთქვათ, რომელმაც იცის უკვე. სანამ ჩვენ ვიცით, სანამ ჩვენ გავიგებთ, დრომ იცის უკვე, აი ყველაზე სამართლიანი დასასრული. მესამე, რა გზით მიდიხართ? ნუ ეხლა თქვენი ფიქრები და თქვენი აზრები რის საშუალებასაც გაძლევთ, იმ გზით მიდიხართ. ეს არის ქაოსი, ეს არის დაულაგებელი,
ეს არის დაუვარცხნელი აზრები. Ზუსტად როგორი აზრებიც გაქვთ, აი ესეთი ქაოსი გაქვთ ტვინში და მოძრაობაშიც. Არავის რჩევას არ უგდებთ ყურს. Გინდათ და მორჩა. Ქსურთ და აი ესე უნდა იყოს. Ხვდებით. Მესამე, მაგრამ რა არის, იცით, აი ეს რაც ხდება თქვენს თავს, ხო? Რაც ხდება. Ეს არის სამყაროს გაკვეთილი. ეს ესე უნდა მოხდეს. Ესე უნდა, ესეა საჭირო თქვენი სულის, ასე ვთქვათ, როგორც მკურნალი თქვენი სულის როგორც გამოსასწორებელი, სამყაროს მერე გაკვეთილი. Რაღაცას გიჩვენებთ, აი ეს გზა, რომელი გზაც გაქვთ თქვენ არჩეული. Და რაღაცას დაინახავთ მოკლედ და მერე დაფიქრდებით, რომ აი ეს გზა, რომელიც თქვენ გაიარეთ, რაღაცა გასწავლათ. Ამას ყველაფერს მერე გაიგებთ თქვენ თვითონ. მეოთხე. Რა გზას გთავაზობთ სამყარო? Კი ბატონო, ეს იყო თქვენი გზა, მაგრამ რა გზას გთავაზობთ სამყარო? Სამყარო გთავაზობთ გაწონასწორებას. დასასრული. Სამყარო გეუბნებათ, რომ კი ბატონო, იხტუნავი რამდენიც გინდა და ასე ვთქვათ, რაც გინდა ის გააკეთე, სამყარო გაძლევთ ამის უფლებას, ამის საშუალებას, იგიჟე. იგიჟე, კი ბატონო, გაძლევთ თავის უფლებას. იმიტომ რომ თავის უფლებაში მოდის გაკვეთილი, ამ თავის უფლებაში მოდის შესანიშნავი აი ეს გამოცდილება, რომელიც თქვენ გაგაძლიერებთ, რომელიც თქვენ რაღაცას გასწავლით. მეხუთე, რას მოგიტანთ თქვენი არჩეული გზა? Თქვენი არჩეული გზა ისევ ამოვიდა ხუთი, რომელსაც ჭირდება გადაწყვეტა. Ეს არის გაურკვევლობა, ეს არის მიმბაძველობა. Იმან თუ ის გააკეთა, მე უნდა გავაკეთო ორი იმდენი. Ის რომ ესეთია, მე ორი იმაზე უფრო უკეთესი უნდა ვიყო. Იმას ისეთი შეყვარებული ყავს, მე იმაზე უკეთესი უნდა მყავდეს. მოგესმით? Ამიტომ აქაც ჩანს, ეს იგი ხუთიანი, ხუთიანი, ეს არის თქვენი კარტები, გაუწონასწორებლობა საკუთარ თავში და აგრეთვე კითხვის ნიშნები. დაულაგებელი და ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ, ჭკვიანურ აზრს მოკლებული ნაბიჯები ჩანს აქ. მეხუთე, რას მოგიტანთ თქვენი არჩეული გზა? თქვენი არჩეული გზა მოგიტანთ დაბნეულობას, რა თქმა უნდა. Თქვენ უკვე ხართ დაბნეული. Აი ჩანს კიდევაც. თქვენს ფიქრებს, აბა რა შედეგი მოყვება სხვანაირად, თქვენი ფიქრები, ქაოსური ფიქრები, ასე ვთქვათ, ბალასტი ფიქრები, რომელიც უნდა გავიდეს თქვენგან და მათ ადგილას უნდა იყოს უფრო დალაგებული, უფრო გონივრული ფიქრები. ხედავთ, როგორ ქაოსია ადამიანს. მეექვსე. მეექვსე, ეს არის, როგორ იქნებით თუ სამყაროს შემოთავაზებულ გზას გზით ივლითო? როგორ იქნებით თუ სამყაროს შემოთავაზებული გზით ივლით? როგორ იქნებით, გაჩვენოთ? აი, როგორ იქნებით სამყაროსთან ჰარმონიაში? სამყაროს შემოთავაზებული გზით სიარული მოგიტანთ აი ამას, ჰარმონიას. დამშვიდება თქვენი ცხოვრება, დამშვიდება თქვენი პირადი საკითხები, დამშვიდება ყველა მიმართულებით, ყველა სფეროში თქვენი ცხოვრება. და აი ეს არის ზუსტად. სამყარო, როცა რაღაცას გთავაზობთ, თქვენ არ უნდა გადაუხვიოთ, გადმოუხვიოთ, იმ გზით უნდა იაროთ. მაგრამ რას ვიზავთ? Unda გადავუხვიოთ და გადმოუხვიოთ, სხვანაირად ჭკუას ვერ ვსწავლობთ. Ვინც რა არ უნდა დაგვარიგოს და ვინც რა არ უნდა გვირჩიოს, ჩვენ მაინც ჩვენსაც ვაკეთებთ და აი ზუსტად ჩვენ რომ ჩვენებურად ვიქცევით, აი ეს არის განსაცდელი, ეს არის გამოცდა ჩვენი სულის. Და ჩვენ ასეთნაირად ვსწავლობთ სწორი ნაბიჯების გადადგმას. საკუთარ თავს კითხეთ, აბა რამდენი ასეთი გაკვეთილი გაქვთ გავლილი ცხოვრებაში, რამდენჯერ დაგიშვიათ შეცდომა და რამდენჯერ გისწავლიათ ჭკუა. ო, კარგია. კარგია ესეთი ჭკუის სასწავლებელი განსაცდელები.
შეიძლება ძალიან მტკივნეულიც იყოს, ვიღაცამ მოგატყუოთ, ვიღაცამ გადაგაგდოთ, ვიღაცამ ისა, ვიღაცამ ისა, მაგრამ ხო ისწავლეთ, რომ ასეთები არსებობენ? ხო ისწავლეთ მოქცევ ადამიანებთან? Თურმე არც ისეთი ადვილი არ ყოფილ ადამიანებთან მოქცევ, იმიტომ რომ თითოეული ადამიანი ეს არის ინდივიდუალური სამყარო. Ყველა ადამიანს უნდა მიუდგე, აი, ინდივიდუალურად, ძალიან ისე დიპლომატიურად. Diplomatia აუცილებელია ჩვენთვის ადამიანებისთვის. Მოქმედება სიყვარულით, მიტევებით, მოთმინებით. Ეს არის ისეთი იარაღები, სიყვარული, მოთმინება, მიტევება, ისეთი სამი იარაღი, რომლითაც შეძლებთ, აი არ ვიცი, ყველაფრის მოგვარებას, ყველაფრის დალაგებას ცხოვრებაში, სიყვარულით, მიტევებით, მოთმინებით და არა აგრესიით, არა სიბრაზით. Ara pati vom pare obit, ara șuriți ebit, hohtebit. Aia cu chans, romt kven, bolus a bolus, harmonia și imopebit, sam arustan, da dalak debat kvenit schaureba. Ai seti, o chvenit revandeli gașla, ce muk argeboda, visa upretraze, rogor khidavt sam aro, ehlandel, gomare obaji. Ასე დაგინახავთ თქვენ სამყარო ეხლანდელ მდგომარეობაში და თქვენ იძულებული გახდებით რომ სამყაროს გზით იაროთ და ეს ყველაფერი დამშვიდდება შემდეგ. Იძულებული გახდებით აი ამ განსაცდელების საფუძველზე, რაც თქვენ შეგხვდებათ ცხოვრებაში. Ამან არ შეგაშინოთ ამ განსაცდელებმა. Ეს იქნება სამყაროს მიერ გაკვეთილები, რაც თქვენი სულის თქვენი მენტალური განვითარებისთვის იქნება საჭირო. Და არა მარტო თქვენი, ყველა ჩვენ გვჭირდება ჩვენი რაღაცა, ჩვენთვის განკუთვნილი რაღაცა გაკვეთილები. ცხოვრებისეული გაკვეთილები. Აი ეს. Დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მომისმინეთ თავიდან ბოლომდე. Შეაფასეთ ვიდეო, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება და ლაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი, თითოეული თქვენი მოწონება ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Თქვენ გეცოდინებათ ამ სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, ამა თუ იმ სიტუაციაში როგორ მოიქცეთ, შემოუშვათ თუ არა კონკრეტული პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, შეხვიდეთ თუ არა თქვენ ამა თუ იმ სიტუაციაში და ასე შემდეგ. Და რას მოგიტანთ კიდევ ესა თუ ის სიტუაცია. Აი ასე. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.